განოდია იყო ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი და ახლა ბატონ ამირანს მინდა ვკითხო მან ახსენა სწორედ აი რუსეთის ასე ვთქვათ საინფორმაციო პოლიტიკა ამ დღეების განმავლობაში და მოდით ახლა თქვენგან მოვისმინოთ ახსნა ამ ყველაფრის რუსებმა მხოლოდ დღეს თქვენს პესკოვმა და ზახაროვამ ცოტა ხნის წინ ხომ რაღაც სომხეთის შესახებ და თქვენს რომ ისინი ყურადღებით აკვირდებოდნენ და უთხრეს სომხეთს რომ ჩვენ თქვენთანა ვართ ეს ძალიან საინტერესო წინადადება იყო თავისთავად რა ახსნა აქვს ამ ყველაფერს თქვენი აზრით ну თქვენ წინა კითხვა რაც დაუსვით ბატონ გეას იმ წრელს ანუ ქონდა თუ არა აქ რაიმე სხვა ელფერი საგარეო ორიენტაციის კუთხით მე ვფიქრობ რუსეთს რომ დაენახა რაიმე გავლენები დასავლეთის მხრიდან ზოგადად ალბათ ეს საინფორმაციო ვაკუუმი ამ ორი დღის განმავლობაში არ იქნებოდა მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში და იქნებოდა ეს ღია განჯის თემები სხვადასხვა პოლიტიკურ ток-შოუებში სხვადასხვა არხებზე როგორც ხდება ხოლმე ეს უკრაინასთან მიმართებაში მაგრამ ჩვენ ვიხილეთ სრულიად საპირისპირო სურათი როცა დუმილი იყო თითქოს აბსოლუტურად არაფერი არ ხდებოდა ერევანში და გამოეხმაურენ მხოლოდ მას შემდეგ როცა გადადგა სომხეთის პრემიერ-მინისტრი მე გავიხსენებ ბოლო პერიოდში სომხეთის აქტიობებს და ევროსტრუქტურებთან მიმართებაში, კერძოდ ევროკავშირთან და ვფიქრობ შესაძლებელია აქ იგივე სხიფათი დაინახეს რაც იანუკოვიჩთან მიმართებაში იყო თუ გახსოვთ როცა ევროპასთან დაიწყო გარკვეული თამაშები მანამ სანამ რევოლუცია მოხდებოდა და გახსოვთ იქ იყო სესხის გამოყოფაზე ევროპის მხრიდან შემდეგ საპასუხოდ რუსეთმა გამოუყო სესხი და ასე შემდეგ ანუ არ არის გამორიცხული რომ რაღაც სხიფათი დაინახა რუსეთმა და ფასადური ცვლილების მიზანი ზუსტად ალბათ ის იქნება რომ აი ეს პროცესები ევროინტეგრაციის ან ევროპასთან დაახლოების უფრო სწორად სომხეთში შეწყდეს. ჩვენ ახლა რასაც საუბრობთ ეს მხოლოდ ვარაუდები არის უახლოეს საათებში და დღეებში ალბათ ერთ-ორ დღეში მაქსიმუმ გაირკვევა აქვს თუ არა საპროტესტო ტალღას და იმ ოპოზიციურ ძალებს რომლებიც ამ ტალღას უდგანან სათავეში აქვს თუ არა რაიმე შემდგომი სტრატეგია და გეგმები დიდი მადლობა ესე იგი შემდგომ ნაბიჯებთან დაკავშირებით აი აქედან გამოშთება და დავინახავთ ყველაფერს სხვა მხრივ როგორც ვისაუბრეთ დიდად არაფერი იცვლება პოლიტიკურ სისტემაში სომხეთის რევოლუციას ამას არ დავარქმევდი როგორც საუბრობდნენ ხოლმე შემთხვევაში აქამდე რადგან პარლამენტი იგივე რჩება პრეზიდენტი არის ლოიალურად განწყობილი რესპუბლიკურ პარტიასთან რადგან ფაქტიურად თვითონ შეარჩიეს და მხარი დაუჭირეს ასე რომ იგივე სურათს მივიღებთ უბრალოდ იქნება დიდი მადლობა ამირან სალუკვაძე ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკური და უსაფრთხოების საკითხებში იყო ჩვენი სტუმარი და ახლა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა დაუკავშირდეთ ერევანს არსენ ხარატი ანი